გიცელებს გაუმარ! ჯობს! გაუმარ! ჯობს! გაუმარ! ჯობს! საქართველოს გაუმარ! ჯობს! გაუმარ! ჯობს! გაუმარ! ჯობს! კიდევ ერთხელ მოვუწოდებთ თავდაცვის მინისტრს, რომელიც იყო მემარჯვენებულებაში. დაბრუნდეს შრებულები და დღეს დასვენების და გართობის დრო ნამდვილად არა აქვს თავდაცვის მინისტრს. პრემიერ-მინისტრი, რომელმაც კახი კალათზე გააცინა გუშინ ბაღმუთიდან, უმსჯელია რუსი ოკუპანტების გაცილებაზე იფიქროს საქართველოდან. საიდან მოეწრე? არ დამოქმედე. არ დამოქმედე. თანამგზავრად მოხვიდეთ საქმე. აქცია ჩაატარეთ წესიერ. თავდაცვის მინისტრი შრებულებაში უნდა იყოს. კახი საქმეა რა რატო უძებ? რატო თორნიკე მოღალატე. 41-ია სხვათა შორის. გადავიღე შეჩამ დაფიქსირ და მე. კავშირი უმიღე. აი დაანებეთ. ხო, დაანებეთ რა თავი რა. გვირკია, ირაკლი. ირაკლი. ირაკლი, წამოდი რა. ირაკლი, წამოდი, დაანებეთ. არც არ გამოგზავნივარ. ირაკლი, წამოდი რა. არა, დაანებეთ. დაანებეთ, თავდაცვის მინისტრი უნდა იყოს შებულებაში თურმე და დაანებეთ თავი რა დავსო? იყოს თავდაცვის მინისტრი იყოს შებულებაში და დაისვენოს. დაისვენოს თავდაცვის მინისტრმა. დაისვენოს თავდაცვის მინისტრმა. გიცე.